რომელ დემოკრატიულ და ევროპულ სახელმწიფოში არ აინტერესებს საარჩევნო სუბიექტებს არჩევნების შედეგები. ნიკა გვარამიასათვის ეს სულერთია ისევე როგორც ოპოზიციის თითქმის სრული უმრავლესობისთვის და იმ ფონზე, როდესაც წელს საქართველოში ხმის მიცემის პროცესი ელექტრონულად წარიმართება. სამაგიეროდ საინტერესოა რა სიტყვიან უცხოელები დიპლომატების გზავნილთა როლი ოპოზიციის გეგმაში ერთ-ერთი საკვანძო ფუნქციას ატარებს. სცენარი, რომელიც ახლის ლიდერმა დაადასტურა, სიახლეს აღარ წარმოადგენს. დესტაბილიზაციის მოწყობის ერთგვარი სახელმძღვანელო მაკეინის ინსტიტუტმა უკვე გამოაქვეყნა. მეგინ არსაუძის რეპორტაჟი. ნიკა გვარამია 26 ოქტომბერს ოპოზიციის მარცხს აანონსებს და არეულობისთვის ემზადება. წინასწარ აცხადებს, რომ ცესკოს მიერ გამოქვეყნებული შედეგები ოპოზიციისთვის მიუღებელი იქნება და კომისიის დისკრედიტაციას ცდილობს. ნაციონალებით დაკომპლექტებული ეგრეთ წოდებული ახლის ლიდერი იმასაც კი ამბობს, რომ არჩევნებზე ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემები მთავარი სულაც არაა. გვარამია, რომელიც ხალხს ემალება და საკუთარ ქვეყანაში საარჩევნო კამპანიას ვერ ატარებს, მაშველ რგოლად ისევ უცხოელებს ასახელებს. აქვე ნიკა გვარამია, რომელიც რეიტინგიც რთულ მდგომარეობაში, აცხადებს, რომ ქართული ოცნების მხარდამჭერის პოვნა არც თუ ისე მარტივი ამბავია. რას გამოაცხადებს ცესკო ვისა ინტერესებს, იმიტომ ცესკო სულ იტყუება. მთავარი ხალხი რას გრძნობს? სასავლური ელჩები ელოდებიან, როგორი ბასრი განცხადებები გააკეთონ იმ შემთხვევაში, რომ სიტუაცია ლეგიტიმური. გაყალბების მთელობა ცესკოს მხრიდან ვერ მოიტანს შედეგს. გაიმარჯვებს ქართული ხალხი. მთელი საერთაშორისო თანამეგობრობა ბასრად და კარგი სიტყვა არის, ანუ ძალიან კაფიოდ და ძალიან მკვეთრად გვერდში უდგას ქართულ ხალხს. სიტყვა ბასრი მხარში დგომას ზუსტად ისე გამოხატავს, როგორც რუბლებით დაფინანსებული ელენე ხოშტარია პროევროპელი პოლიტიკოსის სახე. ნაცმოძრაობის დანარჩენ განაყოფებში ახლა იმის მტკიცებას ცდილობენ, თითქოს არიციან რა თქვა გვარამიამ და თითქოს თავადაც ამავე არეულობის სცენარის შემადგენელი ნაწილები არ არიან. არ ვიცი რაზე საუბრობს ნიკა გვარამია ნამდვილად. ოპოზიცია ემზადება გამარჯვებისთვის. ნიკა გვარამიას მხრიდან, რომ სწორედ რევოლუციური სცენარი მოვისმინეთ, ამაზე სახელისუფლებო გუნდში საუბრობენ. აცხადებენ, რომ წინასაარჩევნოდ რადიკალების სამზადისი არჩევნების დღეს არ უკავშირდება. გვარამიას განცხადება საინტერესო არ არის, თუმცა ქართველი ხალხი რასაც ფიქრობს, ეს ყველაფერი აისახება არჩევნებზე და მიიღებს იმ გადაწყვეტილებას და ყველა პოლიტიკოს, პოლიტიკურ პარტიას, რადიკალიზმს მიუჩენს შესაბამის ადგილს. ეს ყველაფერი ძალიან ემთხვევა მაგალითად მაკეინის ინსტიტუტის დასკვნას, სადაც ასევე იგივე რიტორიკა შემოგვთავაზეს, რომ ნიშნულობა არ აქვს ქართული ოცნება რა ანგარიშით გამოიმარჯვებს, ნიშნულობა არ აქვს, რომ ამ გამარჯვებას აღიარებენ საერთაშორისო დამკვირვებლები. ძალიანად დღის წესრიგი ოპოზიციის და მათი გარე უფროსების, მათი მფარველების არის აგებული რევოლუციურ სცენარზე. ძალიან კარგად იცით ახლა გვარამიამ, რომ ხალხს უნდა მშვიდობა, ტრადიციები ღვინო უნდა, ბატონო გვარამია, ქართული ხალხის უმრავლესობას, რის გამოც ჩვენ ვეღარ ჩამოგრძანდით კახეთში და ბევრ სხვა რეგიონში და აი ეს უნდა ხალხის უმრავლესობას. და გვარამია რომ დომებოდა ხალხს, პირველ ნომრად ჩაეწერებოდა და რადგან არ ჩაეწერა, ესე იგი ხალხს გვარამია და მისი მხარდამჭერები არ უნდა. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში აცხადებენ, რომ საარჩევნო პროცესის ჯანსაღ გარემოში წარმართვისთვის მნიშვნელოვანია პროცესში ჩართული მხარეების განცხადებები კომისიის დისკრედიტაციისკენ არ იყოს მიმართული. ჩვენთან მიმდინარეობს ძალიან ბევრი პარალელური პროცესი და ცენტრალური საარჩევნო კომისია არის დაკავებული იმით, რომ მაღალი დონის ორგანიზება მოახდინოს საარჩევნო პროცესის. როგორც საარჩევნო ადმინისტრაციას აქვს იმისი ვალდებულება, რომ დაიცვას საქართველოს საარჩევნო კანონმდებლობა და დაიცვას ის საერთაშორისო პრაქტიკა, რომელიც არსებობს არჩევნების ორგანიზების პროცესში, ასევე თითოეულ საარჩევნო სუბიექტს და არჩევნებში ჩართულ ყველა მხარეს მოვუწოდებთ, რომ დაიცვან საარჩევნო კანონმდებლობა და ნუ დააზიანებენ არასწორი განცხადებებით ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. სცენარი, რომელზეც ნიკა გვარამია საუბრობს, უფრო ვრცლად და დეტალურად მაკეინის ინსტიტუტის ანგარიში იყო ფორმულირებული. დოკუმენტი ეხებოდა არჩევნების შემდეგ ქუჩებში არეულობას და საფუძვლად ქართული ოცნების ძლიერი პოზიციები იყო დასახელებული.